გამარჯობათ, მეგობრებო. თქვენ ხართ სანდრი კელატივიძე. ჩვენ დღეს გავაკეთებთ ანიმაციას, აი ამ ლეგოს პერსონაჟით. იცით როგორ? უნდა გადავიღოთ ფოტო. მე დავდოთ კაპკეტზე. ანიმაცია მილიწამებში გავაკეთო მაგალითად 5 მილიწამში და გამოვა ანიმაცია. ეხლა გადავიგე საქმეს. ვდებთ და ჩვენ უნდა გადავიღოთ ფოტო. კარგი. დავუწყე. კარგი, ჩვენ ვართ ახლა ფოტოებში. პირველი რასაც ვაკეთებთ, ვდებთ დასაწყისში და ვუღებთ ფოტოს. შემდეგი ვწევთ ცოტათი წინ და ვუღებთ. და ასე ბევრჯერ, ბევრჯერ. და როგორ გინდათ, ისე შეგიძლიათ გააკეთოთ. აი ასე. ბოლოში მე თქვენ განახებთ რანაირი ანიმაცია გამოვიდა. ცოტათი ცუდად ჩანს. არა, ვდებთ. რაც მთავარია, ადგილიდან არ უნდა გამოიმოძრაოს, თუნდაც ცუდად გამოვა. არც კი ვიცი ხარშე როგორ გადავა. კაი, ეს არ ჩავთვალოთ. კარგით. ეხლა უნდა ვიპოვოთ რამე ჯოხი ან რამე პატარა ნივთი. სამწუხაროდ ამას შეამჩნევენ აი ამ შავ რაღაცას. არაუ. კარგი. ეხლა ჩვენ უნდა შევიდეთ კაპკეტში. ვინმე მთვარით სიმონი სახელი? აი აქა წერია. კარგი, გადავედით კაპკეტში. კარგი. ესეც გააკეთეთ. ეხლა ჩვენ ეს ყველაფერი უნდა გავაკეთოთ მილიწამებში. რომ სწრაფად იყოს. სამწუხაროდ არ შეგვიძლია ავაჩქაროთ, რადგან არა ფოტოებზე. მაგრამ არა უშვის. თქვენთვის სწრაფად იქნება, ჩემთვის ძალიან ელა. წავიდა. შე, გაკეთებულია. ეხლა ჩვენ უნდა გადმოვიწეროთ ეს ვიდეო. და ვალია, ჩვენ გავაკეთეთ ანიმაცია. აი როგორია. აი ასეთი იყო ჩვენი ანიმაცია. კარგი. ეს იყო ანიმაციის სწავლა. თქვენ იყავით სანდრი კელატივიზე. ეს არის ვიდეოს დასასრული. კარგად.